ჟურნალისტები პოლიტიკაში. ქართულ პოლიტიკურ ველზე საბრძოლოდ კიდევ ერთი ჟურნალისტი წავიდა. ილია ჩაჩიბაია ზუგდიდის მერობის ოფიციალური კანდიდატი გახდა. მან უკვე მიიღო CSKO-სგან დოკუმენტი, რომლის თანახმად ის ზუგდიდის მერობისთვის დღეიდან უკვე ოფიციალურად იბრძოლებს. რას ფიქრობს, როგორ აპირებს ბრძოლას? Და რას ეტყვის ის ზუგდიდელებს? Აი, ამ კითხვებით ტელეკომპანია ახალი ილია ჩაჩიბაიას დაუკავშირდა და სულ რამდენიმე კითხვა დაუსვა. ზუგდიდის მერობის ოფიციალური კანდიდატი ხარ. Აი, რას ხედავ, რა პრობლემები დაგხვდა ზუგდიდში ჩასულს? როგორია ხალხის რეაქცია და საერთოდ რას ამბობენ? ზუგდიდში მე ვიცი, რომ ძალიან ჭირს. მოგესალმები ქეთი, მე ჟურნალისტი ვარ პროფესიით და პოლიტიკაში წასვლა ჩემი მოწოდება არასდროს არ ყოფილა, მაგრამ რადგან ზუგდიდელი ვარ და რადგან წლების განმავლობაში ვაშუქებდი ამ ქალაქში არსებულ პრობლემებს, ეს ყველაფერი ჩემთვის იყო ძალიან მტკივნეული და უფრო მეტად მტკივნეული იყო და დღესაც არის ის, რომ ჩემი სტატიებით და ჩემი გადაცემებით კი გარკვეულწილად შემთხვევი ბევრი პრობლემის გამოწვევა, მაგრამ მთლიანობაში ამ ქალაქის მოსახლეობისთვის არაფერი არ იცვლება. ისინი წინა წლებში და დღესაც ცხოვრობენ უკიდურეს სიღარიბეში. როდესაც აქ ადამიანი იღვიძებს, არათუმან არ იცის მთელი დღის განმავლობაში რა გააკეთოს, არამედ არ იციან ადამიანების დიდმა ნაწილმა რა ჭამონ. უპერსპექტივობა ახალგაზრდებში აგრეთვე ადამიანებს არ აქვს არანაირი პერსპექტივა, არა მარტო ამ ქალაქში, არამედ მთელ ქვეყანაში და მე როგორც ახალგაზრდა მინდა რომ მომცინჯო ჩემი ძალები, ცადო გაუმჯობესება ამ ქალაქის მოსახლეობის ცხოვრების დონის და არ ვიქნები მე ისეთი მერი, რომელიც კაბინეტიდან უყურებს მოსახლეობას. ალბათ ყველა ამას ამბობს არჩევნების წინ, მაგრამ მე 17 წელია ასეთი ვარ და მიწყობს ამ ქალაქის მოსახლეობა და ისინი არასდროს არ მომიტყუებია და არც ახლა ვაპირებს ისინი მოვატყუო. პოლიტიკური ვითარება ძალიან ძიმეა, სამწუხაროდ ისევე როგორც მთელ საქართველოში ერთგვარი ორპოლუსიანობაა და სწორედ ამის წინააღმდეგ გადავწყვიტე მე, როგორც ახალგაზრდა კანდიდატმა საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან მიბრძოლო და ამ სისტემას, რაც გამეფებულია და რაც ახალგაზრდებს, ახალგვალებს, ახალპარტიებს განვითარების საშუალებას არ აქვს და წესმის საშუალებას არ აქვს, აი ეს დავამკვირდეთ და დავანგრიეთ სწორედ ზუგდიდიდან. საიდან ეს დაიწყო, მე კარგად მახსოვს შენი საქმიანობა ჟურნალისტური. იცი ძალიან კარგად ყველაფერი. აი როგორ აპირებს შენ ყველაფერი, აი ეს გადალა ხო? მე მესმის ის დიდი დაპირებები, რომელიც ახლა თქვი, როგორ აპირებ გახდე მერი? ახლა შენ თვითონ ახსენე, რომ ორპოლუსიანობა არისო. მე ვიყავი ამ დღეებში სამეგრელოში და ვიცი, რომ ძალიან ბევრ რაიონში კანდიდატის სახელი და გვარი არიციან და უბრალოდ რიცხვს ხაზავენ. ამას როგორ დაამთავრებ, ამას როგორ მოელევი და როგორი არის შენი პროგნოზი? კეთი, პირველ რიგში მინდა ვთქვა ის, რომ ძალიან საინტერესო წინა საარჩევნო კამპანია მაქვს. მე არ ვცდილო ადამიანებს დავანახო ისეთი ილია ჩაჩიბაია, როგორიც არ ვარ. როგორ წინა წლებში ფეითად გადავადგილდები ქუჩაში, სათითაოდ ხვდები ადამიანებს, ყველასთან მოქვს კომუნიკაცია და მახარებ ძალიან ის, რომ განწყობები ჩემს მიმართ ძალიან პოზიტიურია და ვახსოვარ მე აქ ადამიანებს, ყველას ახსოვ ჩემი გავლილი გზა, რომ მთელი ჩემი ბავშვობა, მთელი ჩემი ახალგაზრდობა შევალიე ამ ქალაქისთვის ბრძოლას, რაც ჩემთვის დიდი სიამაყეა და ძალიან მიხარია ეს ამ ქალაქის პრობლემებზე მუშაობა და დღეს მე უკვე როგორც მერის ამპლუაში შევეცდები ამას და რადგან ყველა პრობლემა ცნობილია ჩემთვის, ყველა გასაჭირია თანაქალაქელები, უფრო კარგად შევძლებ, რომ მათ ვერჩი დავუდგე. მე კარგად არ დავდივარ ყველა ადამიანს პირადად ხვდები, განწყობები ძალიან დადებითია, დაიმედებული ვარ, მხარდაჭერის იმედი მაქვს ჩემი თანაქალაქელების და იმასაც ვიტყვი, რომ იმდენად უბიოგრაფიო ადამიანები შედიან საქართველოს პარლამენტში, იქნება თვითმართველი ქალაქების მერების პოზიციაზე თუ საკრებულოს დეპუტატებად, რომ ადამიანებს ნიჰილიზმი აქვს და უნდობლობა პოლიტიკის და პოლიტიკოსების მიმართ. მე როგორც ზუგდიდელი ამ ქალაქში დაბადებული და გაზრდილი შევეცდები, ვიბრძოლებ იმისთვის, რომ ეს განწყობა პოლიტიკის მიმართ დავამკვირდო საზოგადოებაში და განსაკუთრებით ახალგაზრდებში. მე ერთადერთი ახალგაზრდა კანდიდატი ვარ და ჩემი თანატოლების მხრიდანაც ვძლევა მხარდაჭერას. მოკლედ, ზუგდიდელებო, მიორთ ქურთ, თქვენი მხარდაჭერის იმედი მაქვს და მე აგრეთვე დიდი იმედი მაქვს იმის, რომ ერთად შევძლებ
ძალიან ბევრი პრობლემის გამოსწორება დამთავრდა ის თვის. ილია, რას ხედავ ხომ არ არის შიშის ფაქტორი საზოგადოებაში და ხომ არ არის დაუჭოთ ზეწოლები მხარები, როდესაც განსხვავებული აზრის მქონე კანდიდატს ხვდებიან. ეშინია ხალხთან შეხვედრა. ჩემთან შეხვედრა არ ეშინია საზოგადოების წევრებს, მაგრამ ღია საჯარო თქმა იმის, რომ მე ხმასმაძლევენ ამის ნამდვილად ეშინიათ. ჩემს არაერთი ადამიანი, რომელიც ჩემი ოჯახის ახლობელიც არის, ჩემი მეგობარიც არის, ჩემი თანაქალაქელია და მეუბნებია, რომ იცით, ილია, აუცილებლად მე არჩევნებზე მივალ და ხმა შენ მოგცემ, მაგრამ საჯარო სამსახურში იქნება თუ საჯარო სივრცეში მე აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ხარკუჭეთ სახელისუფლებო კანდიდატს წინააღმდეგ შემთხვევაში პრობლემები შემეცნებაო. ეს იყო, ისევ დარჩა და მე იმედი მაქვს, რომ მომავალში ასე აღარ გამძლდება და ადამიანებს არ შეეშინდება საკუთარი არჩევანის მომაღლა გაჟღერება. თუ კი ამის სურვილი აქვს, რა თქმა უნდა. იპოვე გასაღები, რომლითაც ღია ბოთლომს, კიდევ უფრო მეტად გააღებ ზუგდიდში. გასაღები ნაპოვნია დიდი ხანია, ეს არის სიმართლე, ეს არის პატრიოტიზმი, ეს არის ენერგიულობა იმ პრობლემების მიმართ, რომელიც არსებობს ზურგდიჩიც და მთელ ქვეყანაშიც და ამ პრობლემებიდან გამოსავალი უკვე ნაპოვნია, გასაღებიც ნაპოვნია, პატრიოტიზმში და სურვილშია რამის შეცვლის ეს გასაღები და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომეცემა საშუალება, რომ ავამუშაო ეს კარები, რომელსაც აღებს ღია ბოთლომის გასაღები, ანუ გავხსნათ ეს კარები და ეს ბოთლომები, რომელიც არის ზუგდიდში და მთელ საქართველოში. არ ვიცი ეს ნამდვილად კარგი პასუხი იყო, არ ვიყავი ამის ფის ზარკეთი. ახსოვთ ღია ბოთლომი ზუგდიდში. ახსოვთ, ახსოვთ, კარგად ახსოვთ, ფოტოშორით, იმიტომ რომ ეს ყველაზე დიდი პირაჟით გამომავალი ჟურნალი იყო და ერთადერთი ოპოზიციური ჟურნალი სამეგრელოს რეგიონში, მაშინ რომელიც მთელ ქვეყანაში უწევდებოდა და ყველას კარგად ახსოვთ ის სენსაციური და სკანდალური ამბები, რომლითაც ეს ჟურნალი იყო დანთმული და რომლითაც იყო აგრეთვე დანთმული ეს ჟურნალი ხალხის მიმართ ყურადღებით და მათი პრობლემების გასუფებით. ძალიან კარგი, ილია, წარმატებას გისურვებ და ნახოთ დანარჩენი ყველაფერი. მადლობა, მადლობა, წარმატებები შენ. მადლობა, კარგად, ჯიროებულა.